მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება წლის ბორბალი, აი ეს ტარო, ეს ულამაზესი ტარო. ასეთ თემაზე. ნახეთ, ახლა 6 შეკითხვა იქნება. სქემის მიხედვით გაიშლება ტარო. Da, სათაურით შესაბამისი უნდა მოვიფიქრო. Პირველი შეკითხვა იქნება თქვენი ოცნება, მეორე თქვენი მცდელობა. Rom ais ოცნება მოიყვანოთ რაღაც სისრულეში. Მესამე ხელშემწყობი პირობები, რაც თქვენ გიწყობთ ხელს, რომ ეს თქვენი ოცნება განახორციელოთ. Ხელშემშლელი ფაქტორები, რაც თქვენ გიშლით ამ ოცნების განხორციელებაში. Მეხუთე, სამყაროდან მხარდაჭერა, რამდენად გაქვთ თქვენ ამ ოცნების განხორციელებაში და მეექვსე, რჩევა, რას გირჩევთ სამყარო ტაროს საშუალებით, როგორ უნდა მოიქცეთ თქვენ აი ამ გზაზე, რომ თქვენი ოცნება შესრულდეს. Ძალიან ისე სრულყოფილად, როგორც თქვენთვის არის მიზანშეწონილი, აი ყველა დონეზე, ყველა ასპექტზე. ნახოთ, აბა, კითხოთ ტექნოთ ამას ჩვენ, რას გვირჩევს, რას გვეუბნება თქვენთან ერთად, მეც მაინტერესებს, სხვათა შორის მე რას მეტყვის. Თქვენ რასაც გეტყვით, ის იქნება ჩვენთვისაც გასათვალისწინებელი. აი ასე. Am adam ce arcani ușii. Ora. Ies. Ese igi. Video ce ai tereba, rugurita sa ta urebit. Tkveni ocneba da sam paros tanat goma. Aia se. Tkveni ocneba da sam paros tanat goma am ocnebis ca hoțile bași. Tkveni. Ჩვენი ოცნება და სამყაროს თანადგომა. Თანადგომა. Აი ესე. Აი ესე ერქმება ამ ვიდეოს. Ვისაც დაინტერესდება ეს საკითხი, ვინც იმყოფება ოცნებაში, დასახული მიზანი აქვს, რაღაცა უნდა განახორციელოს, რაღაც აუცილებლად უნდა მოხდეს. Აუცილებლად უნდა მოხდეს ეს არის თქვენი ოცნება, რომ აი ესე განხორციელდეს, როგორც თქვენ გინდათ. Როგორც თქვენი, თქვენთვის იქნება ყველაზე სასურველი, რომელშიც თქვენ იგრძნობთ თავს ბედნიერად, თავისუფლად და განთავისუფლებულად, რაღაცა ძალიან ისეთი ძიმე პრობლემისგან. Ნახოთ. Თქვენი ოცნება. Პირველი შეკითხვა. Თქვენი ოცნება. Ეს არის პირველი. Მეორე, თქვენი მცდელობა. Მესამე, ხელშემწყობი პირობები, რაც გიწყობთ ხელს ამ სიტუაციაში, ან ვინც გიწყობთ ხელს. Მეოთხე, ხელშემშლელი ფაქტორები, რაც გიშლით ხელს და ხო, ну რაც გიშლით ხელს აი ამ მიღწევაში. Შემდეგ მეხუთე, სამყაროდან მხარდაჭერა და მეექვსე, რჩევა ტაროსგან. Აი ესე. რჩევა ტაროსგან. Პირველი, თქვენი ოცნება, როგორ ჩანს. Თქვენი ოცნება, ეს არის მე-14 არკანი. Თქვენი მონდომება, თქვენი მოთმინება. Თქვენი მოთმინება, თქვენი დიდი სურვილი ჩანს აქ. Თქვენი დიდი სურვილი, რომ გამოხვიდეთ აი ამ რაღაცა პრობლემიდან, ამ სიცივიდან, ამ რაღაცა სტაგნაციიდან, ამ არასასურველი სიტუაციიდან. Აქ ჩართულია თქვენი ფიქრები, თქვენი ემოციები და აგრეთვე ესე იგი წინსვლა, რომ თქვენ რაღაცა ბარიერი გაქვთ გადასალახი, დიდი ბარიერი. დიდი ბარიერია ეს გადასალახი, რომ თქვენ მიაღწიოთ რაღაც თქვენ საწადელს, თქვენს ჩანაფიქრს. Და ეს ჩანაფიქრი უნდა იყოს იდეალური ვარიანტი თქვენთვის, რომ თქვენ ბედნიერად უნდა იქცნოთ თავს გესმით. განა ისე კი არა რომ მიაღწიოთ და მე თქვათ, რომ უფრათ მინდო და რისთვის მოვიკალი თავი. Არა. Und რომ მიაღწევთ ხო თქვენს ჩანაფიქრს, აი ამით კმაყოფილი უნდა იყოთ გესმით და იქნებით კიდევაც კმაყოფილი, იმიტომ რომ აქ ერთის მხრივ ჩანს უიმედობა, მეორეს მხრივ ჩანს კმაყოფილება გესმით. აი ამ კმაყოფილება, ეს კმაყოფილება არის მომავალში.
ჯერ კიდევ მომავალშია თქვენთვის ეს კმაყოფილება, ჯერ არიცით, როგორი კმაყოფილება გელოდებათ, მაგრამ ეს კმაყოფილება აუცილებლად დადგება. Მეორე, თქვენი მცდელობა, თქვენი მცდელობა, ნახოთ. Თქვენი მცდელობა, გადასარევი არგანი ამოვიდა, ჩემო მეგობრებო, ჩემო ძვირფასო გამომწერებო, აქ ჩანს ტუზის კვერთხები და მე ჩემ თავსაც ვეუბნები, მეც ვდგევარ ახლა რაღაც ძალიან ისეთი პრობლემის წინაშე, რომელიც მაქვს ძალიან ისე ყოჩაღად უნდა გადავლახო და ალბათ თქვენც გექნებათ ახლა ეს ცხოვრებაა, ხო? Ცხოვრება არის ბარიერებით სავსე. მივდივართ, მიდიოთ, მივდივართ, შეგხვდება ბარიერი, აი როგორც ცხენების დოღი. Cum ginahat televizorში, ani se da, ცხოვრებაში, ხო ginahat, ცხენირო მირბის, მირბის და რაღაც ბარიერი შეხვდება, უნდა გადაახტეს. Კიდევ მირბის, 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 კიდევ შეხვდება ბარიერი, უნდა გადაახტეს. Შეიძლება ეს ბარიერი იყოს ზოგიერთი მაღალი, ზოგი ორმაგი, მოკლედ ამ ცხენმა უნდა გადა, ეს ცხენი უნდა გადაახტეს, გესმით და თუ ვერ გადაახტება, ხო, რა მოხდება? ჩაიჩეხება, ფეხს მოიტეხავს, რაღაცა მოუვა, ხო? Ასე რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ოჯახად, უნდა გავღონიერდეთ, უნდა ვიყოთ რწმენით, უნდა ვიყოთ მომზადებული სულიერად და იმედიანად, რომ ჩვენ ნებისმიერი ბარიერი უნდა გადავლახოთ. Გესმით? Ნუ ერთხელაც ცხოვრებისეულ გზაზე კი როგორ არა შეუხვდებით ისეთ ბარიერებს, რომ დავილეწებით, მაგრამ აი ეს დალეწვაც, იცით როგორ რაღაცა ჭკუის მასწავლებელია და ჭკუის სასწავლებელი, ერთგვარი განსაცდელი, გესმით? Აი ეს განსაცდელები ჩვენ გვაძლიერებს. Ყოველთვის გამარჯვებული ვერ გამოვალთ. Და ეს მარცხით ჩვენ ვძლიერდებით და მარცხმა ჩვენ არ უნდა შეგვაშინოს. Რა თქმა უნდა, მარცხი არ უნდა იყოს ფატალური, გესმით? Არ უნდა იყოს ფატალური, უნდა იყოს გადალახვადი და ასეთი ასე უნდა გავძლიერდეთ რწმენაში, თუ ვიქნებით იმედიანად, თუ ვიქნებით, ხო, ეს ყველაფერი იქნება გადალახვადი. Და ამიტომ ყველას გისურვებთ, რომ აი გადავლახოთ რა, გადავლახოთ, ისე გავძლიერდეთ, რომ შეგვეძლოს გადალახვა ამ ბარიერების. Აქ ამოვიდა ტუზის კვერთხები, ჩემო კარგებო, ეს არის რაზე? თქვენი მცდელობა. Თქვენი მცდელობა აქ ჩანს ძალიან დიდი, დიდი ენერგია, დიდი შემართება, დიდი მხნეობა, დიდი რწმენა გაქვთ თქვენ ღვთისა და საკუთარი ძალების და რა თქმა უნდა, რომ გადალახავთ, რა თქმა უნდა, თქვენი მცდელობა არის აქ, ძალიან დიდი ალბათობა, რომ თქვენ აქედან გამარჯვებული გამოყავთ. შეხედეთ, ნახეთ და მეც ვუყურებ, მეც მაიმედებს ეს არკანი, რომ მშვიდობიანად გადავლახავ და თქვენს აგრეთვე. მესამე, ხელშემწყობი ფაქტორი, რაც თქვენ გიწყობთ ხელს აი ამ ოცნებაში, აი ამ ბარიერის გადალახვაში, ნახოთ, ხელშემწყობი ფაქტორი. ეს არის თასების ორიანი. Თასების ორიანი, მარტო თქვენ ვერ გადალახავთ ამას. თქვენ გადალახავთ ვიღაც პიროვნებასთან ერთად, ვიღაცა გეხმარებათ. ეს შეიძლება იყოს შეყვარებული, ეს შეიძლება იყოს ექიმი, შეიძლება იყოს კომპანიონი, ვინც თქვენ გვერდით გიდგათ, ვინც თქვენ გაძლიერებთ, გესმით? მესამე, ხელშემწყობი ფაქტორი. ხელშემშლელი ფაქტორი, მეოთხე. ხელშემშლელი ფაქტორი, აქ ამოვიდა რვიანის კვერთხები. რვიანის კვერთხები, ნახეთ ახლა როგორი სიტუაცია, ეს კარგი კარტია სხვათა შორის, ეს არის პერსპექტივა. ეს არის პერსპექტივა. ხელშემშლელი ფაქტორი როგორი რაღაცა, იცით, რომ აი ხანდახან შეიძლება საკუთარ თავის მიმართ უნდობლობა ქონდეთ, რაღაც თითქოს რწმენამაც გიღალატოთ, ნუ რაღაცნაირად, მაგრამ იცოდეთ, რომ ეს არის პერსპექტივა, რომ თქვენ ეს პერსპექტივა ხელიდან არ უნდა გაუშვათ, რომ ეს პერსპექტივა არის თქვენი, თქვენ თუ ზურგში აქცევთ, თქვენ თუ არ მიიღებთ ამ პერსპექტივას, გესმით? მაშინ გვერდს აგივლით და ამ პერსპექტივით სხვა ისარგებლებს, რა თქმა უნდა, სხვა ისარგებლებს, რა თქმა უნდა, აბარა, აი ნახეთ, შეხედეთ, რვიანის კვერთხები, ეს არის პერსპექტივა. თქვენ არ უნდა დაიბნეთ, უნდა ჩაეჭიდოთ და მიყვეთ ამ პერსპექტივას და ხელიდან არ უნდა გაუშვათ. არ უნდა ამას ფიქრი, ბევრი ფიქრი ამას არ უნდა, რომ მივიღო თუ არა, მივიღო თუ არა, უნდა მიიღოთ, იმიტომ რომ თქვენკენ მოდის. თქვენკენ მოდის, უნდა მიიღოთ, გესმით? შეიგნეთ ხალხო, ჩემ თავსაც ვეუბნები, ეს არის პერსპექტივა, რომელიც მოდის მომავლიდან, რომელიც უნდა მივიღო. მე თუ დავხურავ ამ ხელს, როგორც ამ კაცს აქვს დახურული, შავი ხელთათმანი უკეთია და დახურული აქვს, არღებულობს ამ პერსპექტივას, რომელიც მოუფრინდა სამყაროდან, გესმით? ამიტომ უნდა მივიღოთ ეს პერსპექტივა, იმიტომ რომ ამ პერსპექტივაში ჩვენ
ვიგრძნობთ თავს ღონივრად, გამარჯვებულად, გესმით? Ai გავიმარჯვებთ რა ამ პერსპექტივის ფონზე. Კარგი, შემდეგ განვაგრძოთ. Მეხუთე, სამყაროდან მხარდაჭერა. Ნახოთ. Თავარი ეს არის, სამყაროდან მხარდაჭერა იყოს. Სამყაროდან შვიდიანის თასები. Ნუ ფიქრი ჩანს. Ფიქრი ჩანს, ოცნება, კი ბატონო, ეს კარგი კარტია, თავის მხრივ ვიზუალიზაცია. Სასიამოვნო ფიქრებში მიდიხართ, რომ ესე იქნება, ესე იქნება, ესე იქნება. Თითქოს გრძნობთ უკვე, რომ სამყაროდან მოდის რაღაც ისეთი კარგი ნათელი, მადლი ხვდისა, მხარდამჭერი რაღაცა სიტუაციები, ასპექტები, ნუ რა ხელშემწყობი ფაქტორები, ადამიანები, რომლებიც ხელს ვიწყობენ. Მეხუთე, მეექვსე. Მეექვსე, ეს არის უკვე რჩევა. Მეექვსე არის რჩევა. Როგორ უნდა მოიქცეთ? Მეექვსე არის რჩევა. Ეს არის, ნახეთ ახლა რა ხდება. აქ ჩანს ხმლების დედოფალი. ხმლების დედოფალი, აბა გავიხსენო ახლა, ვინ არის ეს ხმლების დედოფალი ჩემ ცხოვრებაში? ასეთი რა უნდა ჩემგან, რატო ცდილობს, რომ დაუშვათ მე არ ვიყო კარგად? გესმით? Ну, ай, ჩემ შემთხვევაში, ну, ай, ესეთი ფიქრი წამომევიდა. Შეიძლება ვიღაცა ქალი იყოს, ვისაც დაუშვათ ჩემი კარგად ყოფნა არ უნდა. Ну, ასეთები არიან ყოველთვის, იქნებიან ყოველთვის. Უბრალოდ ჩვენ უნდა ვიყოთ ფხიზლად, უნდა ვიყოთ ფრთხილად, არ უნდა გავაბოროტოთ ადამიანები და იცით რა, თუ დაუშვათ, იცით რომ ვინმე მოშურნიან, პოროტიან რაღაცა, მოეფერეთ რა. მოეფერეთ, რომ ჩავაქროთ მასში, აი ეს ვარძლი, ეს მტრობა, ეს შური და დაე გაუკვირდეს, რომ აი მე ესე ვარ განწყობილი ამ ადამიანის მიმართ და ნახე ის როგორ კეთილად მეპყრობა. Მე მისგან არ ვიმსახურებ ამას და ის მაინც როგორ კეთილად მეპყრობა და როგორ თბილად მეპყრობა. გესმით? Აქ ჩანს აი ახლა შემთან მიმართებაში ჩანს ესეთი პიროვნება. Ეს არის ქალბატონი, ხმლების დედოფალი, ხო? ესე არ არის? კი, ბატონო, ხმლების დედოფალია. Ნახეთ როგორი ქალი ჩანს. აი, ხმლების დედოფალი, ქალი, რომელიც რაღაცნაირად ცდილობს, რომ გოროზად დგას ჩემს მიმართ, გესმით? გოროზად. ღმერთმა აპატიოს, თუ დაუშვათ, ვინმე არის ასეთი ჩემ ზურგს უკან. Gorozat dgas chems mimart da icit ra ari ai urtqals pirdapir ras icit a shemosavals barakas shemosavlianobas finanseps magram me unda daupirispiro ekhla am adamian chemi sikete chemi siqvaruli es chemtan mimartebashi da modit ekhla vnakhot tkentan mimartebashi ra khteba ekhla tkentan mimartebashi sheileba iqos igive kali anda sheileba iqos situatsias romelsets gikmnit kali. Გესმით? Ну, რაღაც ესე, მე თქვენ ახლა ვერ ხედავთ და თქვენი ხმა არ მესმის, მაგრამ აი ზოგადად ესე იკითხება. სიტუაციას, რომელსაც აი ართულებს ქალი, გესმით? ქალი ართულებს ამ სიტუაციას. ვიღაც აი, ну, რაღაცა სირთულე შემოაქვს. Მე არ ვიცი, ვინ შეიძლება იყოს ეს, ხო? Მაგრამ აი თქვენ თვითონ აბა გადახედეთ აბა სიტუაციას. Ესე იგი, ეს არის რჩევა. გვირჩევს ტარო, აი, რჩევა. Გვირჩევს ტარო. Რომ ვიყოთ ფრთხილად ქალთან, რომ არ გავახმაუროთ დაუშვათ ჩვენი ბედნიერება, ჩვენი კარგი ამბები ქალთან. გესმით? Რაღაც არ ვიყოთ მაინც გულახდილი ქალთან და ეს კონკრეტული ახლა ქალი თქვენ გეცოდინებათ ალბათ ვიზედაც არის საუბარი ქალი, რომელიც არის ხიფათის შემცველი, ხო, ჩვენთან მიმართებაში. ხიფათის შემცველი, რაღაც აი ცუდი გულით რომ მოგისმენთ, რომელსაც არ გაეხარდება თქვენი კარგად ყოფნა, რომელსაც არ გაეხარდება თქვენი გამარჯვება, კარიერული გამარჯვება, არ გაეხარდება თქვენი სიყვარული, თქვენი დაოჯახება, გესმით? რაღაც აი თქვენი წარმატება არ გაეხარდება. ანდა კიდევ მესამე მნიშვნელობითაც რომ განვიხილოთ ეს არკანი. ეს არის ქალი, რომელიც იცით თავის უბედურია. Ამ ქალს არ გააჩნია არც პირადი ცხოვრება. Ну, შეიძლება ფინანსურად ძლიერი იყოს, მაგრამ პირადი ცხოვრება არ გააჩნია და არც ქმარი და არც შეყვარებული არ ყავს. Და როგორ რაღაცა იცით, აი ცხვირს ყოფს სხვების ცხოვრებაში. გესმით? ცხვირს ყოფს სხვების ცხოვრებაში. Ამ შემთხვევაში ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ, რომ ჩვენ რომ არ გავაჟღეროთ ჩვენი რასაც ვაპირებთ.
ჩვენი ოცნება იქნება, ჩვენი საქმე იქნება, თუ რა არ გავაჟღეროთ გესმით და ჩუმად ვიმოქმედოთ. თორემ თუ მოხვდება ამ ქალის ყურამდე, დამიჯერეთ მე თქვენ რომ ამუშავდება ძალიან ისეთი უარყოფითი მანქანები მისგან ენერგიების თვალსაზრისით და ამიტომ არ გირჩევთ. ეცადეთ რომ აი თუ ვინმე სკავთ ასეთი მტერი, ასეთი ქალი, ქალბატონი, ეცადეთ რომ მის ყურამდე არ მივიდეს თქვენი გეგმები, თქვენი დასახული მიზნები. Ან და მეორე ვარიანტი კიდე რომ საერთოდ დაუმეგობრდით, იცით რა არის, ძალიან დიდი სიბრძნეა საჭირო, მტერი უნდა დაიმოყვრო. მტერი უნდა გაიხადო მეგობრად, რომ მას უკვე აღარ ქონდეს სურვილი რომ ცუდი გაგიკეთოთ, გესმით? უნდა იყოს ქველმოქმედი მის მიმართ, რაღაცა ჩაახშოთ მასში ეს სიბოროტე. ხო, აი ესეც კარგად ჭრის. მოკლედ, რჩევა ასეთია სამყაროდან, რომ ფრთხილად ვიყოთ, რომ ფრთხილად ვიყოთ, ფრთხილად ვიყოთ აი ამ სიტუაციასთან დაკავშირებით, რომელიც გველოდება. Ну, ნახოთ, აბა, ფრთხილად ვიყოთ, ფრთხილად ვიყოთ, კი ბატონო, ფრთხილად ვიქნებით. აბა, ნახოთ ერთი, რა შეიძლება წამოვიდეს, აი დაუშვათ ისე. დაუშვათ ფრთხილად ვარ, ხო? აი რას უნდა ველოდოთ? ველოდოთ, აი რას უნდა ველოდოთ აი ამისგან? აბა, ნახოთ ერთი, რას უნდა ველოდოთ? Რას უნდა, რა შეიძლება? აბა, ნახოთ ერთი, რას უნდა ველოდოთ ამისგან? Samianis tasebi, verapersat verizavs. Verapersas verizavs, imito ro samianis tasebi chans. Chven mains gavimarjvt. Chven mains gavimarjvt miukhedavat imisa ro vigatsa etsdeba, ragats eseti energetikul tvasern tavisi shurit, tavisi energetiki, tavisi survilebit, magan damijertes survilebi ukan daubrundeba konkretuli pirovneba tu aris. Da tu situatsia gelodeba tken ai aseti situatsia. Da, შეიძლება ეს იყოს როიტყვიან ხმლების საერთოდ ქირურგია ხმლები. Შეიძლება ქირურგიაც იყოს, შეიძლება, მაგრამ დამიჯერეთ თუ თქვათ თქვენ ვინც მისმეთ ხო თუ ქირურგიული რაღაცა გელოდებათ ხო ოპერაციან რაღაც ესეთი ჩარევა მშვიდობიანად გადალახავთ ყველაფერს იმიტომ რომ აქ გამოვიდა სამიანის თასები. სამიანის თასები ეს არის გამარჯობა, დიდი კმაყოფილება და მარტო თქვენ არ იქნებით თქვენთან ერთად ხარობენ თქვენიანებიც. აი ესეთი რაღაცა ამოვიდა. მოკლედ, ესე იგი, მე მგონი რომ ეს რჩევა არის, მეექვსე რჩევა არის რომ სიფრთხილით გაიაროთ აი ეს. ეს შეიძლება იყოს ქირურგიული ჩარევა, ეს შეიძლება იყოს ქალი, ქალისგან წამოსული უარყოფითი ენერგიები. აი ეს. თქვენ გაიმარჯვებთ, ანუ მეც თქვენთან ერთად გავიმარჯვებ ამ სიტუაციაზე, დაუშვათ რომ იყოს აი ესეთი მსგავსი სიტუაცია და იცით რა არის, აი რაღაცა ახალი პერიოდი იწყება ჩვენ ცხოვრებაში, ახალი ჯანმრთელი ბედნიერი პერიოდი. ბედნიერი პერიოდი წინ გველოდება, კარგი სიტუაცია, კარგი ბედნიერი პერიოდი, თუმცა რაღაცა ტრანსფორმაციის ხარჯზე, რაღაცა უნდა გადავლახოთ. Რაღაცა უნდა გადავლახოთ. Კარგით, შემოკარგებო, დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო. აი ამ ტაროტი გაშლილი, აი ეს, ასე ვთქვათ, ეს სქემით, ეს ინფორმაცია ძალიან საინტერესო იყო და დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით, ვისაც გამოწერილი გაქვთ ტაროს არხი, დიდი მადლობა თქვენ ყველას, ვინც ახლა იწერთ, ვინც ხართ სტუმრის სტატუსით და პირველად მიყურებთ მე. Da, ჯერ ვერ გადაგიწყვეტიათ, გამოიწეროთ თუ არა. Დიდი მადლობა ყველას. დიდი მადლობა ყველას. Შეაფასეთ ვიდეო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემო და ლაიქეთ. Თითოეული თქვენი ლაიკი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკო, დამიმესიჯოთ, თავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.